მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე, რადიო სივრცეზე გრძელდება ჩვენი ეთერი, მე გურამ ნიკოლაშვილი ვარ. დღეს ჩვენი სტუმარია ჩემი კოლეგა ნინი ვარდოსანიძე, საკრებულოს თბილისის მერვე მოწვევის საკრებულოს წევრი უკვე, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე და ჩვენ ვილაპარაკებთ საკრებულოს ამ ახალ მოწვევაზე, რომელიც წინა კვირაში შედგა პირველი გახსნითი სხდომა. მეორე დღეს გაიმართა ასევე სხდომა, სადაც მოხდა თბილისის მთავრობის დამტკიცება და ჩვენ მოვისმინეთ იმ გეგმების შესახებ, რაც მომავალი წლების განმავლობაში თბილისში გაკეთდება და შესრულდება. რაც მთავარია, ჩვენ შევაჯამეთ ამას ამ საკრებულოს აქვს ასევე პოლიტიკური დატვირთვაც, იმიტომ რომ გარკვეული პოლიტიკური პროცესი, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს, ცხადია, რომ ეს ამის ეპიცენტრი არის თბილისი და ბუნებრივია, რომ აქ აქვს კავშირი. ამავე დროს ამ საკრებულოს არჩევნებში და თქვენ იცით, რომ ჩვენი გადაცემის ეს სეზონი სწორედ მიმდინარე შემოდგომაზე დაგეგმილ თვითმმართველობის არჩევნებს ეხებოდა და ეხება კიდევაც, ალბათ წლის ბოლომდე ჩვენ ამ ჭრილში გავაგრძელებთ მიმოხილვას და ამ არჩევნებში მონაწილეობა მიიღო ოპოზიციამაც, მისმა ნაწილმა, რომლებიც მერე იქ არ ყოფილა არანაირი, ანუ ჩვენ ორი რამ ვერ მოვისმინეთ ამ არჩევნებზე, რომ არჩევნები ან გაყალბდა, ამ იმ ოპოზიციონერების მხრიდან ვლაპარაკობ, ან რომ ვინმე არალეგიტიმურია და ასე შემდეგ. ისინი ამ გასულ კვირის ორ სხდომაზე იყვნენ სრულად წარმოდგენილები. სულ არის 5 წევრი ყავს ოპოზიციის და 45 წევრი არის ქართული ოცნებიდან, რომელმაც ჩამოაყალიბა ორი ფრაქცია, ერთი თვითონ ქართული ოცნება და შემდეგ სამი კაცი ხალხის ძალა გამოეყო ტრადიციულად, თუმცაღა ისინი რჩებიან უმრავლესობის წევრებად, ხო? და ეს კონფიგურაცია არის უპრეცედენტო, აი ესეთი უმრავლესობა არასდროს სოდეს არ ყოფილა საკრებულოში კი არა, რა ვიცი, 90%-იანი უმრავლესობა მგონი არც პარლამენტში არ ყოფილა. <clears throat> მაშინაც კი, როცა ხელისუფლების საკონსტიტუციო უმრავლესობა ჰქონდათ, ხო? და ეს კონფიგურაცია რეალურად ასახავს, მე თუ მკითხავთ, იმ განწყობას და დამოკიდებულებას, რაც ქვეყანაში არის. მე არ ვიძახი, რომ ვთქვათ, ოპოზიცია მხოლოდ 5%-ია, მაგრამ 5%-ად ჩვენ შეგვიძლია მოვიაზროთ აი ძალიან რადიკალური ჯგუფი, რომლებიც აი ერთგვარად არიან გაერთიანებულნი ინფანტილური დევიზის ქვეშ, რასაც ქვია ბოლომდე და გაურკვეველია რა ბოლომდე. მე მიმაჩნია, რომ ბოლო უკვე დადგა და ეს თანდათანობით კიდევ და კიდევ უფრო გაფორმდება, უბრალოდ პროცესი იწელება იმიტომ რომ მაინც დამოკიდებულება არ არის ხისტი და ხელისუფლებას გარკვეულწილად აქვს პოლიტიკა, რომ ადამიანები თვითონ მიხვდნენ, რომ სინამდვილეში აზრი არა აქვს რაღაც წარმოსახვითი ქიმერების წინააღმდეგ ბრძოლას ან კედელზე რაღაც თავის რტყმას, ხო? თანდათანობით ადამიანებმა უნდა გააცნობინონ, რომ არსებობს მხოლოდ ორი გზა. ან აწყობ რევოლუციას და იმარჯვებ, ან აწყობ რევოლუციას და მარცხდები. ეს ჩვენ ვნახეთ და ეს უკვე მოხდა. ან არსებობს მეორე გზა, ეს არის საკონსტიტუციო ჩართო და კანონის ჩარჩო, მონაწილეობ არჩევნებში და ან იმარჯვებ, ან მონაწილეობ არჩევნებში და პრინციპში არ მარცხდები. შენ იღებ იმ ნაჭერს, ესე ვთქვათ, ელექტორალური ნამცხვრის, რომელიც შენ მოგიჭრა ამ მომრჩეველმა და ამაზე ადამიანმა უარი არ უნდა თქო. როცა ამაზე უარს ამბობ, ეს ნიშნავს, რომ შენ ანგრევ ქვეყნის დემოკრატიულ სისტემას. ეს არის ეს მოცემულობა და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ პროცესი დაბრუნდეს საკონსტიტუციო ჩარჩოში. ნინი, პირველ რიგში მინდა რომ შენ დაახასიათო აი ამ საკრებულოს მნიშვნელობა. ჩემთვის ეს მაინც ახალია, მე ესე არ ვადევნიდი თვალს წინა მოწვევების შემთხვევაში როგორ იყო, მაშინ ამხელა პოლიტიკური მნიშვნელობა ამას თითქოს არც ჰქონდა და შენ საშუალება გაქვს რომ ეს შეადარო, ხო? როგორი იყო წინა მოწვევის დროს, როგორ არის ეხლა და რა სხვაობას ხედავ და რა არის აქ სიახლე და ვთქვათ, რას ვეღარ ვნახავთ და ადრე იყო საინტერესო. მოგესალმებ პირველ რიგში. მივესალმები ჩვენს მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის. კი, ძალიან საინტერესო შესავალი გააკეთე ნამდვილად. საინტერესო პროცესია და მნიშვნელოვანი ვფიქრობ, რამდენადაც ოპოზიცია შემოვიდა საკრებულოში და ჩვენ არ გაგვიგია პათოსი, რომ არჩევნები გაყალბდა. ასევე ვხედავთ, რომ პარლამენტშიც ოპოზიციის ის ნაწილი, რომელსაც სამართლებრივად ჰქონდა დარჩენილი საშუალება, რომ ჩართულიყო საპარლამენტო ცხოვრებაში, ვხედავთ, რომ იქაც ოპოზიცია შევიდა პარლამენტში და კარგია, რომ პარლამენტშიც და ადგილობრივ დონეზეც თვითმმართველობებში, საკრებულოებში. პროცესები მეტნაკლებად ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ გადავა პარლამენტში, საკრებულოებში და ქუჩა ამ კუთხით რაღაცნაირად დაცარიელდება, გამომდინარე იქიდან, რომ ალბათ თვითონაც კარგად ხვდებიან უკვე, რომ რესურსი იქ რეალურად ფაქტობრივად აღარ არის. ის მცდელობები, რაც იყო რევოლუციის არეულობის, სამწუხაროდ საბედნიეროდ მათთვის, მაგრამ ქვეყნისთვის საბედნიეროდ, რა თქმა უნდა, დასრულდა ისე, როგორც დასრულდა და საზოგადოებამ, რა თქმა უნდა, კარგად შეაფასა ეს ყოველივე. შესაბამისად, ოპოზიცია, როგორც არის წარმოდგენილი საკრებულოში, ჩვენს მაგალითზე რომ ვისაუბროთ, ალბათ არის იმ ყველაფრის შედეგი, რა პროცესებიც იყო ბოლო დროს განვითარებული. ჩვენ გვყავს ლელო, გვყავს გირჩი, ასევე კონსერვატული პარტიიდან არის წარმომადგენელი. ვფიქრობ, ის შედეგი, რაც მათ მიიღეს, ასევე გარკვეულწილად გამოძახილია იმ პროცესების, რომელშიც იყვნენ ჩართულები ეს პარტიები გასულ თვეებში და ალბათ უმჯობესი იქნება თუ ამჯერად აირჩევენ კონსტრუქციულ გზას და ჩვენ მათი ეს გზაც, ასე ვთქვათ, დავინახეთ გარკვეულწილად პირველ მეორე სხდომაზე საკრებულოში, როდესაც მათ გამოთქვეს ყოველ შემთხვევაში სურვილი და მზაობა კონსტრუქციული მუშაობის. მნიშვნელოვანია, რომ საკრებულო იყოს ის ადგილი, სადაც რეალურად იქნება საქმეზე ორიენტირებული საუბარი. კითხვაც იყო, რომ აი გასულ საკრებულოს წინა მოწვევას რომ შევადაროთ. მანდატები მაშინ ოპოზიციას ჰქონდა ნამდვილად მეტი, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ამას ისე იყენებდნენ, რომ რამე სხვაობა იყოს რაოდენობაში, ეხლა ხუთი იქნებიან თუ იყვნენ მაშინ მაგალითად 25, ხო, პირობითად, იმიტომ რომ მხოლოდ რაღაც სკამების შევსებას არ უნდა ნიშნავდეს იმ მანდატის აღება. მაინც ავსებდნენ? ავსებდნენ თავდაპირველად, თუმცა აი ამ შევსების დროსაც ძირითადად ეს მათი, ესე ვთქვათ, ადგილი გამოიყენებოდა მათი პოლიტიკური მიზნებისთვის, აი სუფთა პარტიული, ასე ვთქვათ, დღის წესრიგიდან გამომდინარე, როგორც წესი, კამერა როდესაც ითიშებოდა, იმის იქით და იმის მიღმა ჩვენ მათ ვერ ვხედავდით, ვერც სამუშაო, ასე ვთქვათ, პროცესში, ვერც კომისიებში, მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს მათ პოლიტიკური, ესე ვთქვათ, ნიშნით აწყობდათ კონკრეტული გამოსვლისთვის, კონკრეტული რაღაცა საკითხის დაყენებისთვის, თუმცა როცა ჩვენ მათ ვთავაზობდით რეალურად მერე ამ საკითხზე მუშაობას, ჩვენ მათ ნამდვილად ვეღარ ვხედავდით და გასული ორი წელი ფაქტობრივად მათ დაუთმეს ბოიკოტს. იყვნენ ბოიკოტის რეჟიმში, იყვნენ ქუჩაში და არ იღებდნენ მონაწილეობას არც ერთი მნიშვნელოვანი საკითხის არც განხილვაში, არც გადაწყვეტაში და რა თქმა უნდა, ხმა არ მიუციათ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებისთვის. მე ხშირად ვამბობ ხოლმე ამ ეთერში, იმიტომ რომ უკვე ისე მიეჩვია საზოგადოება აი ესეთი სურათის დანახვას, რომ გონიათ, რომ აი ხელისუფლება არის რაღაც ძალიან უკიდურესი ერთი მხარე, რომელიც ყველაფერს ესე ვთქვათ იცავს და რაღაცნაირად ისეთი რეჟიმი აქვს მართლა თითქოს დამყარებული და არსებობს ოპოზიცია, რომელიც ვალდებულებაა, რომ ყველაფერს დაუპირისპირდეს. და ეს უკვე იმდენი ხანია გრძელდება, რომ ვიღაც არ გამოვრიცხავ მოსახლეობის რაღაც ნაწილს, ქონდეს განცდა, რომ ეს ნორმალური, ესე უნდა იყოს და ყველა ქვეყანში ესეა. ამიტომ ხშირად ვიძახი ხოლმე, რომ ეს ესე არ არის და ოპოზიცია არის დემოკრატიულ ქვეყანაში ხელისუფლების ისეთივე შემადგენელი და აუცილებელი ნაწილი, როგორც არის საკუთრივ ხელისუფლება, ხო? ის იზიარებს ამ პასუხისმგებლობას, ის მონაწილეობს ამ პროცესში და სხვათა შორის ძალიან დიდი მოვლენა იყო მეორეს მხრივ მთელი იმ ნეგატიური კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ამ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ბოიკოტს მოჰყვა, რომ რა კი რევოლუცია თუ აჯანყება თუ დამხობა ჩავარდა, რომლის კულმინაციაც ბოლოს ერთ წლის თავზე აგერ 4 ოქტომბერს ჩვენ ვიხილეთ, შტურმი პრეზიდენტის სასახლის, მერე მიხვდნენ რაღაც მომენტში, ნუ დიდი ნაწილი მაინც მიხვდა, რომ აი რა აზრი აქვს ხშირად იძახდნენ, აი ოპოზიციის არსებობას თუ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ. ისინი ვერ ხვდებიან, რომ რამხელა ძალა აქვს ოპოზიციას, რომ ზეგავლენა მოახდინოს გადაწყვეტილების მიღებაზე. რომ ან რაღაცა შეცვალოს, შექმნას პროცესი, აქ წამოადგინოს არგუმენტები, გამოიყენოს ის ინსტრუმენტები, რაც მათ ლეგალურად აქვთ მიცემული, ხო, აღარ ვეფერს ვლაპარაკობ პარტიების დაფინანსებაზე, შიდაპარტიული ცხოვრების უზრუნველყოფაზე და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან დიდი არსენალი, რაც მათ ხელშია, მაგრამ მიაჩნიათ, რომ თუ უმრავლესობაში არა ხარ, ესე იგი აზრი არ აქვს. ესე იგი ეს გამოდის, რომ თუ ხვდები ძლიერ გუნდს და იცი რომ შეიძლება წააგო საფეხბურთო მატჩში, მაშინ აზრი არა აქვს მოედანზე გასვლას. ანუ ესეთი აბსურდი თანდათანობით იმდენი ხანია გრძელდება, რომ ვიღაცას შეიძლება ეგონოს, რომ ეს არის ესე სწორი და ნორმალური და ეს არის შეუძლებელი. კი, აი მართლაც ბოლო წლებში ოპოზიციის ეს როლი, ეს რიტორიკა და ამგვარი მიდგომა, ზოგადად ნამდვილად სახელმწიფოს მიმართ პირველ რიგში და თუნდაც მათი ფუნქციის მიმართაც ალბათ ხო საზოგადოების ნაწილს ეს უკვე ნორმად შეიძლება ჰქონდეს მიღებული. თუმცა მათი როლი რეალურად ჩვენ რომ ვისაუბროთ ოპოზიციაზე რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც კი აი პროცესში ვნახავთ რომ რეალური დისკუსია ნამდვილად შინაარსზე ორიენტირებული და არა რაღაცა სახელებზე გვარებზე გამოკიდებული ან ოპოზიცია მხოლოდ იმისთვის არ უნდა არსებობდეს და იმისთვის არ უნდა გერქვას, რომ აუცილებლად უნდა აკრიტიკო. რა თქმა უნდა, ბევრი იქნება ისეთიც, სადაც გააკრიტიკებ, სადაც რაღაც პრობლემას დაინახავ, თუმცა როდესაც საზოგადოებასაც, მათ შორის ხელისუფლებასაც მიაჩვევ, რომ შენ ყველაფერზე აკრიტიკებ და მხოლოდ ცუდს საუბრობ, მერე იქიდან მხრიდანაც ალბათ რაღაც აღარც არის იმის რეალური მოლოდინი, რომ შენ ნამდვილად გულწრფელი ხარ ამა თუ იმ შეფასებაში, ამა თუ იმ რაღაც დისკუსიაში და ყოველთვის ჩვენ ამას მერე შედეგებით ვხედავთ, რომ რეალურად მათ ამ რიტორიკის თუ არ ვიცი მათი დამოკიდებულების მიღმა ყოველთვის არის ვიწრო პარტიული ინტერესი და არასდროს არ უმეტეს შემთხვევაში ყველაზე რომ არ ვისაუბროთ არ ამოძრავებთ რეალური შინაარსზე ორიენტირებული დისკუსიის მიზანი. პარტიული ინტერესი შეიძლება მას ჰქონდეს, რა თქმა უნდა, რა უნდა ჰქონდეს, მაგრამ ეს პარტიული ინტერესი ხო უნდა უკავშირდებოდეს ამომრჩეველთან მუშაობას, ხო? თავის ამომრჩეველთან, სხვა ამომრჩეველთან, რომ აჩვენოს, რომ პარტიული ინტერესი არის ელექტორატს დაანახოს რაღაც ალტერნატივა, განსხვავებული პლატფორმა, ვიდრე ხელისუფლებას აქვს და ის დაარწმუნოს, რომ მისი ხედვა ზოგადი ან კონკრეტული არის კონკურენტუნარიანი და უფრო, ესე ვთქვათ, უპრიანი. ამის ნაცვლად ისინი უბრალოდ რეაქციულად მიყვებიან დღის წესრიგს, ანუ შეხედე ეს არის დღის წესრიგი, რომელიც აგებულია იმაზე, რომ ხელისუფლებამ თქვა ერთი, მე უნდა ვთქვა საპირისპირო. ხო, აი სწორედ ამას ვამბობ, რომ ხო მე ვერ წარმოვიდგენ, რომ არ გაკეთებულა ბოლო წლებში არაფერი ისეთი, რომელზეც შეიძლება დადებითი შეფასება მიეცათ კითხვის, თუნდაც კითხვის დასმის შემთხვევაში და არა მათი ვთქვათ ინიციატივით. ასეთ რამეს ვერ ნახავთ და აქ უკვე ჩანს, რომ მათი ასე ვთქვათ ინტერესი აპრიორი არის ის, რომ არაფერზე არ თქვან კარგი და საპირისპიროდ ნამდვილად ყველაფერს ხო, აი ეს კულტურა მოუძებნონ ისეთი, ესე ვთქვათ, მიზეზი და არგუმენტი, რომ ძალიან კარგი პროექტი, პროგრამაც კი წარმოაჩინონ როგორც ცუდი, ნეგატიური, იმისთვის, რომ ალბათ ამომრჩეველს არ დარჩეს მე რაღაცაზე დადებითი განწყობა, რადგან ეს მერე ამ საარჩევნო, ასე ვთქვათ, ყუთებთანაც და არჩევნების დროსაც, რა თქმა უნდა, გაყვება ამომრჩეველს ეს განწყობა. მათ ეშინიათ რაღაცა ტიპის ამომრჩევლის, რომელიც იმისათვის, რომ ვთქვათ, რაღაც პოლიტიკა ან რაღაც რეფორმა, ან რაღაც ინიციატივა გააკრიტიკონ, ესე იგი ჯერ იმას უნდა გაეცნო, მერე უნდა წაიკითხო, მერე სამუშაო ჯგუფში უნდა ადამიანს შეხვდე, დასვა კითხვები, მოიწვიო აღმასრულებელი ხელისუფლებიდან წარმომადგენელი, ეს ყველაფერი განიხილო, მერე ჩამოგიყალიბდეს აზრი, რომ აი აქ ხარვეზია, აქ პრობლემაა, ეს ესე ხომ არ გვექნა და ეს უკვე ნიშნავს თანამშრომლობას, რა გაგებით? სწორი გაგებით. მაგრამ მათ სავარაუდოდ მიაჩნიათ, რომ ეს არის თანამშრომლობა, რომელსაც ვიღაცა დაინახავს, რომ შენ ამაში ჩართული ხარ, როგორ შენ ხომ აი ამ რაღაც რუსულ რეჟიმთან როგორ ბედავ. ანუ ეს ყველაზე მარგინალური ძალა, რომელსაც არანაირი საფუძველი აღარ დარჩა, აი ეს რუსოფრენიულ დღის წესრიგს, ვინც ჩვენ გვთავაზობს, მათ ყავთ მოქცეული, შეიძლება ითქვას, მძევლად და შანტაჟის ქვეშ. ნამდვილად, აი ამის თქმას ვაპირებდი, ხშირად ხდებიან თავისივე სიტყვის და რიტორიკის მძევლები, ალბათ, ხო. და მერე უკან დასაბრუნებელ გზას თუნდაც თანამშრომლობისთვის აღარ იტოვებენ. ნამდვილ, ხო, როდესაც ალბათ 24 საათი საუბრობ, რომ ხარ რუსი და ხარ მოღალატე, მერე ბუნებრივად რასაკვირველია უკვე და თუ ასეთი რამ დადგება, მერე უკვე მათი ამომრჩევლის ალბათ ძალიან სამართლიან რისხვასაც დაიმსახურებენ ასეთ დროს. ეს არ არის მათი ამომრჩეველი. ეს არის რაღაცა ჯგუფის ექსტრემისტული ძალა, რომელსაც ყველას ამომრჩეველი ყავს აი ამ წნეხის ქვეშ. ისინი რომ მათ ამომრჩეველს ემუშავებოდნენ, სხვანაირად იქნებოდა საქმე, მაგრამ ჩვენ ვნახეთ ეხლა მაგალითად ის პარტიები, ვინც მონაწილეობა მიიღო და შემდეგ სხვათა შორის ეხლა პარლამენტში ვინც შევიდნენ ეს გახარიას პარტიიდან, ეს არის მეორე ეშელონი, ხო, პირველებს შეუწყდათ მანდატი, იმიტომ რომ დროზე ვერ გამოვიდნენ ბოიკოტიდან დროზე. ამ ხალხს მე მგონი ბევრს აქვს სწორედ თბილისის საკრებულოში, ხო, ნამუშევარი, ანუ ეს გამოცდილება რაღაცნაირად აქვთ ერთის მხრივ. მაგრამ მეორეს მხრივ, აი ამ შექმნილ ვითარებაში ძალიან მოკლედ ნათელი და მკაფიო მაგალითი იყო კონკრეტული წევრები, ვისაც მოუწიათ შესვლა და პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ აზრი აღარ აქვს ამ ბოიკოტს, რომ დამარცხდნენ, წააგეს და ნუ არ უნდა გაქრე. და ვიღაცებს გონიათ რომ არ გაქრებიან, ან უნდა გააგრძელო პოლიტიკური ცხოვრება. და ინდივიდუალურ დონეზე, აი რამდენიმეზე ხო იყო რაღაც ახალი ამბავი, რომ აი ჩვენ ვტოვებთ მანდატს, გამოდივართ, მიდივართ პარტიიდან. ეს არის ყველაზე მკაფიო მაგალითი იმ ხალხის, ვინც ვერ უძლებს აი ამ ყველაზე მარგინალური ექსტრემისტული ჯგუფების ბულინგს და ზეწოლას, რომ არ გაბედოთ და მათ არ ყოფნით ინტელექტიც, არც გამბედაობა, არც თავდაჯერება, რომ აი ამ სრულიად ტერორისტულ ნარატივს პირდაპირ შეიძლება ითქვას, ამას დაუპირისპირდნენ. და თუ ამის თავი არა გაქვს, თუ ანუ ოპოზიციონერობის როლს ვერ ასრულებ, საერთოდ რა ქვეყნის მართვაზე გაქვს ისე პრეტენზია, ან რა უმრავლესობაში მოსვლაზე გაქვს. ანუ ჩვენ გადავრჩით სერიოზულად, რომ მაინც ამამრჩევლის უმრავლესობა მიხვდა, რომ არ შეიძლებოდა ხმა მიეცა. მაგრამ ერთი წლის თავზე, როცა 26 ოქტომბრის არჩევნები იყო და მერე ერთ წლის თავზე ისევ არჩევნები, მე მქონდა ხშირად ვიძახდი ამ ეთერში, რომ ოპოზიციური ამომრჩევლის დიდი ნაწილიც მიხვდება, რომ არ შეიძლებოდა მერე აი ამ ბოიკოტის და აი ამ დესტრუქციულ რეჟიმში მათი გაყოლა და ისინი შეიცვლიან აზრებს. შენ როგორი შთაბეჭდილება დაგრჩა? ანუ ამომრჩეველი როგორ არის შეცვლილი ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს 4 ოქტომბრის არჩევნების ტესტი იყო რა, გაიზომა. ამან გინდა არ გინდა არავინ ისინი ამაზე არ ლაპარაკობდნენ და ვითომ არ აღიარებენ და ბოიკოტში არ, მაგრამ ისინი ძალიან დიდი ინტერესით უყურებდნენ რა შედეგი დადგებოდა. და ქართულმა ოცნებამ გაიმეორა ის შედეგი, რაც ის ელექტორალური მხარდაჭერა, რაც მათ ჰქონდათ და ბოლოს დარჩა ყბადაღებული მესიჯი, რომ თითქოს აი კახი კალაძე აირჩია 20%-მა. ანუ კახი კალაძემ აიღო იმდენივე ხმა და იმაზე მეტი, რასაც წინა არჩევნებზე იღებდა და საერთოდ არ დგას ეს კითხვის ნიშანი, მაგრამ მათ მაინც ცადეს ამის გაკეთება და შენ როგორ უყურებ ქალაქშიც და საქართველოშიც აი ამომრჩევლის განწყობებს? პირველ რიგში ოპოზიციის როლზე როდესაც ვსაუბრობდით, ვინც ცადა მოერგო ასე ვთქვათ, განსხვავებული როლი იმისგან, რასაც ჩვენ ვუყურებთ ძირითადად ნაციონალური მოძრაობის და ამ რადიკალური, ასე ვთქვათ, დაჯგუფებების მხრიდან, ყველამ მაინც რაღაც კრახი განიცადა, იმიტომ რომ ყველა ექცეოდა აი ამ ბულინგის ქვეშ. და ალბათ ის პროცესი, რაც ეხლა დაიწყო, ვგულისხმობ საკონსტიტუციო სარჩელს, გარკვეულწილად შეუწყობს, იმედი მაქვს ხელს, რომ ჯანსაღი ძალა ოპოზიციური ნამდვილად გამოჩნდება, რომელიცაც ექნება საკუთარი დღის წესრიგი და რაღაცნაირად არ მოექცევა აი ამ რაღაც გარკვეულ ტყვეობაში მერე და არ მოუწევს სხვისი დღის წესრიგით მაინც მოქმედება. რაც შეეხება ამომრჩეველს, ვფიქრობ, რომ არ ვიცი, ჩემი ისეთი დაკვირვება, მათი ამომრჩეველიც ალბათ დაიღალა, იმიტომ რომ ისმენენ ერთს, შემდგომ ვხედავთ, რომ რაღაცა მათ საუბარს არ მოყვება ის შედეგები და მათი დაპირებები უბრალოდ გაცემული დაპირებებია ოპოზიციის, ასე ვთქვათ, როლიდან, მაგრამ მაინც ისინი პირდებოდნენ თავიანთ ამომრჩეველს, ვთქვათ, ხელისუფლების შეცვლას, რევოლუციის მოწყობას, ასევე ვხედავთ, როგორც ცდილობენ, რომ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ასპარეზზე შეუქმნან სახელმწიფოს პრობლემა იქნება ეს ვიზების შეჩერება თუ სხვა კიდევ მრავალი, რითაც არ ვიცი, ისინი თვლიან, რომ ეს მათი შეიძლება გამარჯვება იყოს, თუმცა ეს მათი არც პირადი გამარჯვება იქნება, ქვეყნისთვის იქნება, რა თქმა უნდა, საზიანო. ამომრჩეველი იმედი მაქვს, მე რასაც ასე ვთქვათ ვაკვირდები, ამ მავნე ასე ვთქვათ ქმედებებს სწორად აფასებს უმრავლესობა და უმრავლესობა რო ასე არ აფასებდეს, რა თქმა უნდა, დღეს ეს ვითარება არ გვექნებოდა ქვეყანაში. მათი ამომრჩევლის ასე ვთქვათ ქცევასაც რომ შევხედოთ აქციიდან აქციამდე ვხედავთ, რომ რეალურად მცირე რაოდენობა რჩება, ხო? რაც მხოლოდ იმით არ არის გამოწვეული, როგორც არ უნდა წარმოაჩინონ, რომ იქ კანონი შეიცვალა თუ რაღაც გამკაცდა. არა, რა თქმა უნდა, ეს ამომრჩეველი ამ ამომრჩეველმა სხვაგვარად გადააფასა და შეაფასა პროცესები, მათ შორის ალბათ ისიც, რომ ვნახეთ მაინც საბოლოოდ მათი მიზანი იყო ძალადობა, აგრესია, რაც ქვეყნისთვის კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნამდვილად ზიანის მეც არაფერს არ მოიტანდა და აქაც ვნახეთ, რომ რეალურად არ ქონდათ მათ ეს მხარდაჭერა, არც არჩევნებში აქვთ სათანადო და საკმარისი მხარდაჭერა, არც იმ პროცესებში, რაც შეიძლებოდა, ასე ვთქვათ, მეორე საპირწონე ვერსიად განხილულიყო, არც იქ ყავთ საკმარისი. ამომრჩეველი, რომელიც აი ამ გზას აირჩევს და უმეტესობა მაინც საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მშვიდობის და სტაბილურობის მხარეს იხრება, რადგან მათ ამომრჩევლშიც არიან ადამიანები და მოქალაქეები, რომლებსაც არ უღირთ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ინტერესების გადაყოლება, რაც თუნდაც კონკრეტული პარტიის მხარდაჭერის მიზნით. იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც საკონსტიტუციო სარჩელი შევა განხილვაში და სასამართლო შეაფასებს ყველა ფაქტს და ყველა ფაქტობრივ მოცემულობას, ეს პროცესი დარწმუნებული ვარ, რომ ხელს შეუწყობს მომავალში რაღაც პროცესების გაჯანსაღებას, პოლიტიკური პროცესის გაჯანსაღებას ვგულისხმობ, რადგან ის რიტორიკა, როდესაც შეიცვლება, დარწმუნებული ვარ, რომ ეს რაღაც გავრცელდება მერე საზოგადოებაზეც და არ ვიცი, აი მე ვფიქრობ, რომ ეს ძალადობრივი, მუდმივი ნეგატიური მესიჯები ერთ-ერთ ძალიან დიდ ფაქტორს თამაშობს იმისთვის, რომ გარკვეულწილად აღქმა უბრალოდ ასეთი, რომ ქვეყანაში რაღაც ხდება, მუდმივი დაძაბულობაა, თუმცა რეალურად ეს ასე არ არის, როგორც კი ამას ჩამოვაშორებთ აი ამ მუდმივ არეულობის მცდელობებს. ხო, მაგრამ აი მანდაც მე მინდა დავამატო ესეთი რამ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსმენელს და საზოგადოებას ესმოდეს რა არის პირველადი და რა არის რეაქციული რა. ეს ძალადობა, რაც ჩვენ ვიხილეთ, ძალადობრივი აქციების მხრიდან, ხო, რასაც შემდეგ მოყვა რეაგირება, შეიძლება კონკრეტულ შემთხვევებში ძალის გადაჭარბებაც, მაგრამ ეს იყო რეაგირება. ბევრ ადამიანს მე მინახავს ადამიანები, რომელთაც მაგალითად დღემდე ჯერათ, რომ იცი არა, ეს ხო კაცო მშვიდობიანი აქცია იყო და უბრალოდ საიდანღაც პოლიცია მოვიდა და ესე თავისთვის მდგომი ადამიანები თურმე ესე დაარბიეს, შარშან ვგულისხმობ რა. იმიტომ რომ ასევე ძალადობრივ, არა ეს არ ყოფილა. არაფერი ძალადობა არ ყოფილა თურმე მიტინგის მხრიდან, აი ეს დაესიზმრა პოლიციას. და ეს არის აი სწორედ ის იმ პროპაგანდის და ძალადობრივი შემცველი პროპაგანდის დამსახურება, რომელიც აი ესეთ სურათს აჩვენებს. ეს ყველაფერი არის რაღაცნაირად რეაქცია, იმიტომ რომ სახელმძღვანელოები, რომლითაც ისინი მოქმედებენ, ეს ღიად არის გამოქვეყნებული ის იგივე ის რაც განსვენებული ბატონი აკერმანი, რომ ადრე ვამბობდით, ეხა აღარ ვახსენებთ, იმას ის უწერია, ხო, ეს არაძალადობრივი პროტესტი, მაგრამ ის არაძალადობრივი, ეს სახელად ქვია ეს. მშვიდობიანი დამხობა. მშვიდობიანი დამხობა. იგივეა. იმიტომ რომ იქ რა მეთოდიკაც არის აღწერილი, პირდაპირ ესეა. შენ ჯერ უნდა დემონიზება მოახდინო ხელისუფლების, ვისიც გინდა, შემდეგ აქ უკვე ყველაფრის უფლება. ხო, ამით გამართლებული რომ იყოს მერე ნებისმიერი მათი ეს და აი ეს ძალადო ვერბალური ბულინგი თუ რა ესე ძალადობის ზუსტად ნაწილია, როცა შენ ესე ძალადობ მოსახლეობაზე და იძახი რომ იცი რა ეხლა მე თუ ტყვიას არ ვისვრი, მორჩა ყველაფერი მშვიდობიანია. ეს ესე არ არის. ამიტომაც ყველაფერი, მე ხშირად ვამბობ, რომ 26 ოქტომბრის შემდეგ აი ეს მთავარი სიცრუე გაყალბების რომ არ შეეთხზათ და მერე აქ არ დარჩენილიყვნენ, მაგრამ ეს ხო 2020-შიც იგივენაირად ქნეს და ყველა არჩევნებზე აკეთებენ. არაფერი შემდეგ ის არ მოხდებოდა რაც მოყვა. ეს იყო რეაქცია იმაზე. მერე ამ რეაქციამ კიდე შვა ახალი ტალღა და ჩვენ ერთი წელია გავატარეთ ამ ურთიერთჭიდილში. მაგრამ ჩვენ ეხლა მთავარი კითხვა ამას ეხებოდა, რომ აი ამ ურთიერთჭედილის შედეგად არა მარტო გამარჯვებული გამოვლინდა, არამედ საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა დაინახა ვის მხარეს იყო სინამდვილეში სიმართლე, ხო? და დღეს ამიტომაც არის უკვე ძალიან მცირე აქტივისტთა ჯგუფში ეს დაპირისპირება დარჩენილი. დანარჩენი უბრალოდ, ანუ აი მაგალითად ვიღაცა შეიძლება ეთქვა, რომ ეს კანონები შემზღუდვავი, რომელიც ნიშნავს, რომ მაქსიმალურად ჰუმანისტურად და მშვიდობიანად მოხდეს აი ამის დაცვა და რაღაცნაირად შეზღუდვა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ იქ ადამიანებს, რომლებიც პირდაპირ ვიღაცამ მოსწრებულად თქვა, ეს არის საგამზირე ხორციო რა. პირდაპირ არის გამოყრილი, რომ იქნებ იმას მერე რამე მოუვიდეს, რომ ეხლა ეს ვაქციოთ უკვე ახალ წამებულად. ანუ ეს არის მეთოდიკა, რომელიც გამოიყენება და ხელისუფლებას ცხადია ევალება, რომ აი ეგ შუაში გაიაროს რა, არ დაუშვას ერთის მხრივ რაღაცა ქაოტური პროცესი, მაგრამ მეორეს მხრივ რაღაცა ზომიერად თანდათანობით ალაგმოს ის, რაც არის შეუსაბამო. იმიტომ რომ მათ ერთის მხრივ თუნდაც რო თუ არ რაღაცნაირად ამას წარმატება თუ არ ექნება ამ წინააღმდეგობას, ნუ მაშინ შენი პროვოცირება მოახდინონ და ამ პროვოკაციის ეს სხვა ანკესიც არის, ამაზეც არ უნდა მოხდეს წამოგება. ეს დაპირისპირება ამ მხრივ კარგია, რომ ისევ საკრებულოს თემას რო დაუბრუნდეთ, რომ იქ მაინც არსებობს ის ოპოზიცია, ეს ვერ იტყვი, რომ იქ საერთოდ არ არსებობს ეს და ერთი ადამიანის ნათქვამიც საკმარისია. სამი პარტია არის პრინციპში იქ წარმოდგენილი, ისეთი განსხვავებული მიმართულების თან,. ისეც საინტერესოა ჩვენ მასმენელმა იცოდეს, რომ მაგალითად სამი ადამიანია საჭირო ფრაქციისთვის შექმნან და ეს ხუთი ადამიანიც ერთ ფრაქციასაც ვერ ქმნის, იმიტომ რომ სამი პარტია არის, ორი, ერთწევრიანი და ნუ ვერ იკვრებიან ისე რომ რაღაცა შექმნან, ხო? ანუ იქ სრული სპექტრია პრინციპში წარმოდგენილი, თუ შენ შეგიძლია რომ ხელისუფლებას იდეოლოგიურად ანუ კონცეპტუალურად დაუპირისპირდე და მე მგონი ეს კონტურები ნელ-ნელა გამოიკვეთა. ამიტომ ის რომ ვთქვათ რაღაც ოპოზიციის ხმას ვერ გავიგებთ, ესე არ არის. მაგრამ ის რაც შეეხება უკვე რადიკალურ ექსტრემისტულ გაფორმებულად მავნებელ ოპოზიციას, ესეც ასევე ლუსტრირებულია. ხელისუფლებას რომ დომოდა ძალით რაღაცის გაკეთება, ამ კანონებს თუ ამ კონსტიტუციურ პროცესს ადრეც დავიწყებდით არჩევნებამდე. ანუ მოსახლეობამ უკვე ვერდიქტი გამოუტანა მათ, ეს ერთი, იმიტომ რომ ამ არჩევნებში აი იმ ოპოზიციის ხმაც გაიზომა, ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის, მათ არ მიიღეს მონაწილეობა, იმიტომ რომ მათ ნახეს 24-ის შემდეგ რეალურად მათი მხარდაჭერა რა იქნებოდა და მათ რაც მთავარია თვითონ გამოუტანეს თავის თავს განაჩენი. მათ აფიოდ თქვეს, რომ ისინი რჩებიან აი ამ დესტრუქციული დღის წესრიგის მხარეს. ყველა ვინც იძახის, რომ დღეს პროცესი არის ქუჩაში და მხოლოდ ქუჩით უნდა შეიცვალოს, ნუ აი არ მესმის, ესეთი პარტია რატომ უნდა დაუშვას ხელისუფლებამ, რომელიც დგას კონსტიტუციურ ჩარჩოში. ხო, თან არა მხოლოდ ასეთი პარტია, რომელსაც ძალიან ბევრი სხვა, ასე ვთქვათ, დანაშაული მიუძღვის ხალხის და ქვეყნის წინაშე, მე ვიტყოდი. და თავის დროზე, ნამდვილად რომ დომოდა ხელისუფლებას ამის რაღაც ძალისმიერი შეცვლა და ასე ვთქვათ, ზემოქმედება, სხვა ბევრი საშუალებაც გამოინახებოდა ალბათ აქამდე. თუმცა ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე სწორი და ჯანსაღი და ალბათ ზუსტი პროცესია სასამართლოს გზით, საკონსტიტუციოს გზით, სადაც კიდევ ერთხელ გამოიკვეთება ამ სარჩელით თუ რა საქმიანობენ და რეალურად რას ემსახურებიან ეს პარტიები. რაც შეეხება ოპოზიციის ზოგადად ამ სამომავლო, ასე ვთქვათ, პერსპექტივას, მე ნამდვილად, როგორც წეღან აღვნიშნე, ახლაც მჯერა, რომ ეს პროცესი გარკვეულწილად ამასაც შეუწყობს ხელს. მთელი ეს წლები რეალურად ამ პარტიებს ჰქონდათ გარკვეულწილად, არ ვიცი, შანსი დავარქვათ თუ იმის საშუალება, რომ თუნდაც საკუთარი რეპუტაცია გამოესწარებინათ, თუნდაც შეეცვალათ უბრალოდ მათი, არ ვიცი, სახე, არ ვიცი, მოჩვენებიდათ იქნებოდა თუ ისე იქნებოდა, ამის რაღაც მცდელობა მაინც დაგვენახათ. ეს ნამდვილად არ გამოიყენეს ეს შანსი, არც საზოგადოების, ასე ვთქვათ, ამ უდიდეს ნაწილს ერთხელაც კი ბოდიში არ მოუხადეს, თუნდაც იმ წარსული საქმეებიდან გამომდინარე, რითაც, არ ვიცი, პატარა მარცვალს მაინც გააჩენენ უბრალოდ ამ პოლარიზების შემცირებისკენ. და ვხედავთ, რომ არა, პირიქით, იგივე გზა, იგივე მეთოდები, იგივე რიტორიკა და ალბათ ლოგიკური დასასრული იქნება ეს პროცესი მათთვის, ამ პარტიებისთვის, რომლებიც ნამდვილად დემოკრატიის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობას არ ემსახურებიან ამ ქვეყანაში, პირიქით, ყველა მათი ნაბიჯი ანტისახელმწიფოებრივია და ეს არაერთხელ სხვადასხვა იმით ქმედებით და სხვადასხვა გზით დადასტურდა მათი მხრიდან. მერე გაჩნდა არგუმენტი, რომ კი მაგრამ აი რას უშვებით მათ ამომრჩეველს. მათ ამომრჩეველს ამ პარტიებმა დიდი ხანია იმედიც გაუცრუეს და საერთოდ აღარაფერი არ დარჩათ შესათავაზებელი. ეს ამომრჩეველი არ დაიკარგება, იმიტომ რომ არავინ არ არის ეს უკვდავი და იმაზე ცას გამოკერებული, ხო? და ამოწურა ამ ფორმატმა. ისინი ეხლა მხოლოდ ასრულებენ სრულიად ტოქსიკურ როლს, მეც არაფერს და ესეც არის მათი ფუნქცია. დღეს ისინი დარჩნენ ერთადერთი ფუნქციით, რომ თუ შენ რა კი გაქვს თან პასუხისმგებლობა თან პოლიტიკური პროცესის თან საზოგადოება არსებობს, გაქვს პასუხისმგებლობა აწმყოს მომავლის და წარსულის წინაშე, შენ არ უნდა მოგცეს საშუალება რომ რაღაცა გააკეთო. აი ესე ტოქსიკურ ძალად იქცა, სხვა შედარებას არ მოვიყვან, რა შეიძლება ეს გავდეს კიდე. და ბუნებრივია რომ აი ამ იურიდიული წარმონაქმნების ამოკვეთა დღეს უკვე გარდაუვალია. ეს უკვე ბევრჯერ დადასტურდა, მაგრამ ეს უკვე დიაგნოსტირებული და ჩემი აზრით შეუქცევადი პროცესია, რა თქმა უნდა, სასამართლოს გზით, რომლის არა მხოლოდ ვერდიქტი, არამედ პროცესიც საინტერესოა, სად და როგორ გაივლის ეს ზღვარი და ბოლოს რას მივიღებთ. მაგრამ ამაზე მერე ჩვენ კიდევ ვილაპარაკებთ და ამ პროცესს დაველოდებით, ჩვენ დავუბრუნდეთ ეხლა ჩვენს დედაქალაქს, თბილისს და ის საკითხები, რაც ჩვენ მთავრობის დამტკიცებისას მოვისმინეთ ქალაქის მერისგან, მთავრობის წევრებისგან. აი რა იყო ყველაზე ნიშანდობლივი შენთვის? ანუ მომავალი 4 წლის მანძილზე რა არის ეს თბილისში, რაც გაკეთდება ესეთი მნიშვნელოვანი, რაც იქნება, ანუ ყველაზე არსებითი ცვლილება? კი, ნამდვილად საინტერესო მოხსენება ქონდა ქალაქის მერს და ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მასშტაბური და გრანდიოზული პროექტები იგეგმება მომავალი 4 წლის განმავლობაში. ქალაქს უკვე ძალიან ბევრი რამ ნამდვილად წინა წლებში გაუკეთდა და ძალიან თვალსაჩინოა ეს ყველაფერი. მე მყავს მაგალითად მეგობრები, რომლებიც ცხოვრობენ უცხოეთში და როდესაც ისინი წლიდან წლამდე ჩამოდიან, ამას ყოველთვის აღნიშნავენ, უცხო თვალით მაინც კიდევ უფრო, როდესაც აქ არ შეიძლება ვერ ატყობ ესე ყოველდღიურ ცხოვრებაში იმ განსხვავებას, მაგრამ ერთი წელიც კი საკმარისია იმისთვის, რომ ქალაქს დაეტყოს და ასე ვთქვათ, ამას ნამდვილად აღნიშნავს ძალიან ბევრი. რაც შეეხება მომავალ 4 წელს, როგორც ვთქვი, რაღაცა გრანდიოზული პროექტებია, მაგალითად ტრამვაის ხაზი, რომელიც გაჩნდება, რომელზეც ისაუბრა მერმა, რაც როგორც სატრანსპორტო მეტრო არ არის და როგორც სატრანსპორტო, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის იქნება, ისე ზოგადად იერსახის კუთხითაც მე ძალიან მომწონს და მელამაზება ქალაქში ტრამვაის არსებობა. იგივე ინფრასტრუქტურული სხვა პროექტები, ბევრი, ასე ვთქვათ, გზის, რეკრეაციული სივრცეების მოწყობაა დაგეგმილი, რაც ნამდვილად კიდევ უფრო მეტად ქალაქს გახდის უფრო ლამაზ და მოწესრიგებულს და ევროპულ, ასე ვთქვათ, კიდე დამატებით იერსახესაც შეძენს. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, ჩვენ გვექნება მომავალ თვეში უკვე ამაზე მსჯელობად, როდესაც ბიუჯეტი შემოვა საკრებულოში, იქ უფრო დეტალურად იქნება გაწერილი მომავალი ერთი წლის, რა თქმა უნდა, პროექტები, თუმცა ბევრი ასევე იქნება გარდამავალი, ასე ვთქვათ, პროექტის მქონე, რომელიც შემდგომ წლებშიც გაგრძელდება და მე ძალიან გულშემატკივრობ ზოოპარკის პროექტს, რომელზეც ისაუბრა ასევე მერმა, აშენდება და აქეთ არსებული ტერიტორია ასევე რეკრეაციულ სივრცედ მოეწყობა, რომელიც დაუკავშირდება მზიურის ტერიტორიას, როგორც არის დაანონსებული. ასევე სხვა მნიშვნელოვანი რეკრეაციული სივრცეები გაჩნდება ქალაქში, გზების რეაბილიტაცია, მათ შორის რუსთაველის რეაბილიტაცია და დაანონსებული და ესეც მნიშვნელოვანი პროექტია. ნამდვილად საჭიროა, ჩვენ ვიცით, რომ ამ დროს მხოლოდ ესე ვთქვათ იერსახე არ იცვლება ხო იმ ქუჩის და რაღაც ზედაპირულად, არამედ შიდა მთელი კომუნიკაციები მთლიანად იცვლება, რაც ძალიან საჭიროა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ამ კუთხით ნამდვილად არ ხორციელდებოდა ხელშეწყობი ღონისძიებები. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო გეგმებია ამ მიმართულებით, ჯანდაცვაზე ისაუბრა, რა თქმა უნდა, კახი კალაძემ და ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მან აღნიშნა, ბიუჯეტის ძალიან დიდი ნაწილი მიდის ჯანდაცვის და სოციალურ მიმართულებაზე, ძალიან ბევრი პროგრამაა ქალაქის მაცხოვრებლებისთვის, რაც ხორციელდება, ემატება კიდევ ორი ახალი პროგრამა, მათ შორის დაანონსდა ფილტვის კიბოს სკრინინგის პროგრამა, ადრეულ ეტაპზე მნიშვნელოვანია მსგავსი დაავადების, რა თქმა უნდა, გამოკვლევა და დიაგნოსტიკა და ესეც სრულად იქნება ქალაქის მუნიციპალიტეტის მიერ გაღებული და დაფინანსებული. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი კარგი რამ გაკეთდება და არ ვიცი, ჩვენ საკრებულოს, როგორც იქაც აღვნიშნეთ, მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, მხარს დავუჭერთ, დარწმუნებული ვარ, თითოეული ჩვენგანი ყველა სასიკეთო სიახლეს, ყველა ამ ქალაქში ვცხოვრობთ და რა თქმა უნდა, ყველას გვინდა, რომ უკეთ გამოიყურებოდეს, უფრო მოწესრიგებული იყოს და კომფორტული იყოს გადაადგილება და აქ ცხოვრება, რა თქმა უნდა, და ტურისტებისთვისაც მნიშვნელოვანია, ჩვენ ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის ჩვენს ქალაქში და მნიშვნელოვანია, რომ მათთვისაც ბევრი რამ იყოს უკვე ხელმისაწვდომი, მოსაწონი და ვფიქრობ, ესეც ეკონომიკური ზრდისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება. ხო, თან აქ საქმე არ არის მარტო ცალკე აღებულ პროექტებში რა, აქ ლაპარაკია, რომ მთლიანობაში ყველაფერი, რაზეც ილაპარაკა მერმა, ეს ემსახურება ქალაქის ერთგვარ ტრანსფორმაციას, რომელმაც უნდა შეინარჩუნოს თავისი ის კულტურული თუ სოციალური იდენტობა, რაც გააჩნდა და ჩამოყალიბდა საუკუნეების მანძილზე, მაგრამ ის უნდა ადაპტირდეს და მოერგოს 21 საუკუნის მოთხოვნებს, ხო? კახი კალაძის მერობა ამ ვადაში იქნება უკვე რეკორდული, ბოლო 200 წლის განმავლობაში ამდენი ხანი ქალაქის თავი არავინ არ ყოფილა და სწორედ მას ხვდა წილად ეს მისია, რომ მოახდინოს 21 საუკუნეში ამ ქალაქის ტრანსფორმაცია. რაღაცა პროექტები არის დაგვიანებული. აი იქ ოპოზიციამ თქვა მაგალითად, აი ვარკეთილის მეტრო რა ვერ დამთავრდა. როგორც ჩვენ ვიცით, არა მარტო ვარკეთილის მეტრო დამთავრდება, პირიქით დაიწყება ორი ახალი სადგურის პროექტირება და მშენებლობა. რა თქმა უნდა, დაგვიანებულია ზოოპარკის გადატანა, რომელიც უკვე წლებია მიდის, მაგრამ. მე მგონი მოადგილემ თქვა, რომ ეს ძალიან დაჩქარებულად ეს უნდა დასრულდეს. კი, იმიტომ რომ ბიუჯეტთან იყო დაკავშირებული და როგორც ვიცით, უკვე ამ მიმართულებით სახსრები. ასევე ის კვანძი სატრანსპორტო, რასმაც დიდი ღომი უნდა დააკავშიროს ქალაქთან, იმიტომ რომ იქ მაინც ყველა უბანში მეტნაკლებად მეტრო არსებობს, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ტრანსპორტისთვის და ეს დიდი ღომი, რომელიც ძალიან გაიზარდა, ხო? და საერთოდ თბილისი ძალიან იზრდება სხვადასხვა ტიპის დასახლებებით. და რაღაც სოფლები უერთდება, იქ ლამის სოფელი დიდი ღომი უკვე ინტეგრირებულია და იქით მიმდებარე სოფლები, ეს ფართოვდება და ამიტომაც ტრანსპორტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ის სატრანსპორტო პოლიტიკა, რაც ქალაქმა აირჩია, უალტერნატივოა. ანუ დღევანდელ წყობაში შენ ვერავის ვერ აუკრძალავ მანქანის ქონას. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ესეც უნდა ესმოდეს ყველას, რომ შენ რომ მანქანას ყიდულობ, ამ ვინმეს ვალდებულება აქვს, რომ უზრუნველყოს შენი ან თავისუფლად სიარულ გადაადგილება, ან მისი პარკირება. ამაზე უნდა იფიქროს ადამიანმა, რომ ფლობა შესაძლებელია, კი არა, სასურველიც არის, ფლობდეს ადამიანი თუ უნდა, მაგრამ უნდა ესმოდეს, რომ სივრცე არის შეზღუდული. გავლა უნდა ყველას და ყველა არ ეტევა. ამიტომ რა უნდა ვქნათ? უნდა განვავითაროთ სატრანსპორტო კვანძი, მაგრამ ამას ემატება ის კიდევ დანარჩენი უამრავი რამ, რაც ქალაქის მერმა ჩამოთვალა მთელი რიგი რეაბილიტაციის თუ კეთილმოწყობის კუთხით, როგორც ურბანული, ისევე გამწვანების ნაწილში. ეს ყველაფერი ცხადია, რომ იწვევს ქალაქის ტრანსფორმაციას და მე ყველაზე მეტად რაც მომესწონა, არის ხოლმე რა რაღაც აი ოპოზიციამ მიკითხა, რომ აი როდის აშენდება ახალი ხიდი. და ამას პირდაპირ გაეცა პასუხი, რომ კი, ამაზე დიდხანს მიდის ლაპარაკი, რაღაც ადგილიც არსებობს, სადაც ეს მოიაზრება ხოლმე, მაგრამ აი კვლევამ და დათვლამ ცხადყო, რომ ამან შეიძლება დიდი შეღავათი არ მოიწვიოს. ანუ რაღაცა უაზრო პოპულისტური გადაწყვეტილებებიც არ უნდა არსებობდეს და ესეც ძალიან კარგია, რომ ესეთი მიდგომა ქონდა. ხო, ეს გადაწყვეტილებები და ინიციატივები უნდა ეფუძნებოდეს, რა თქმა უნდა, კონკრეტულ ციფრებს, კვლევებს, რაზეც ბატონმა კახამაც გამოთქვა, რა თქმა უნდა, მზაობა სამუშაო პროცესში, თუ კი იქნება ასეთი რამ, ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება სხვა ლოკაციაზე იყოს შედეგიანი, სადღაც შეიძლება არ იყოს, ამიტომ რა თქმა უნდა, საკრებულოშიც სწორედ ამისთვის ვართ, რომ მსგავსი იდეები გავაჟღეროთ, თუმცა რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე მსჯელობაში, როდესაც დავინახავთ, რომ ვთქვათ, სადღაც ეს არ იღებს შესაბამის შედეგს, ამაზე სპეკულაციები, რა თქმა უნდა, აღარ არის საჭირო. ტრანსპორტის მიმართულებით ისაუბრო ასევე 200 ახალი ერთეული დაემატება ავტობუსები, რაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, კომფორტულია ახალი ავტობუსები და ბევრად, რა თქმა უნდა, ეს მოლოდინის დროც შემცირდება და ასევე ისეთ მოემსახურება ისეთ ადგილებს, სადაც შეიძლება დღეს ამ წუთას არ არის ტრანსპორტი და ეს გამოწვეულია იმითაც, რომ როგორც აღნიშნე, გაიზარდა თბილისი და გაჩნდა ისეთი ადგილები და უბნები, სადაც უბრალოდ მანამდე არ არსებობდა და დღეს უკვე იქ ცხოვრობენ მაცხოვრებლები და შესაბამისად საჭიროა, რა თქმა უნდა, ტრანსპორტის გადაადგილება. ხო და კიდევ დიდი ცალკე სფეროა შენობა ნაგებობები. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ჩანაცვლების პროგრამა, უკვე ამუშავდა, არსებობს რეაბილიტაციის პროგრამა, ეს ამხანაგობების ახალი ძველი კოოპერატიული ბინაჩვენებებით დაზარალებულების და ამ ქალაქის დიდი ნაწილი მაინც არის საბჭოთა პერიოდში აშენებული. მთელ რიგ შენობებს ჰქონდა თავისი ექსპლუატაციის ვადა, რომელიც გასულია, ხო? ამიტომ ამაზე მზრუნველობა იმითი, რომ რაღაცა ურბანული ქსოვილი, სიმჭიდროვის პარამეტრები არ დაირღვეს, იქნება ესეთი ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება ალბათ ბევრი წლის განმავლობაში. ამავე დროს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ თბილისი არ არის მარტო ერთი ქალაქი, ეს არის საქართველოს დედაქალაქი, აქ არის საქართველოს მთავრობა, არსებობს ესეთი სამინისტროები, ყველაფერი თბილისშია და მათ აქვთ დიდი გეგმები და პროექტი, ხო, ერთ-ერთი მაგალითად ეხებოდა განათლების რეფორმას, სადაც შეიძლება სულად სხვანაირად ჩამოყალიბდეს უმაღლესი სასწავლებლები. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ შეიძლება რუსთავის, აი ეს სასწავლო კუთხით, ხო, რუსთავის და თბილისის დაკავშირება მოხდეს, კამპუსების გატანა, ახალი შენობები, თანამედროვე მოთხოვნებზე მორგება. ანუ რუსთავის მიმართულებით ეს ხაზი თუ გააქტიურდება, ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ ეხლა კიდე ახალი აჟიოტაჟი იწყება MR ჯგუფის ინვესტიციასთან დაკავშირებით თბილისსა და რუსთავს შორის, აი იქ კრწანისის მიმდებარედ უნდა მოხდეს, ხო, იქ დიდი დეველოპერული პროექტის გაკეთება, ეს ერთი ნაწილია, თორემ მეორე ბათუმთან კეთდება და საერთოდ დეველოპმენტი არის ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა ჩვენ ეკონომიკის საქართველოში ვხედავთ ჩვენ ამ ეკონომიკურ ზრდას. ესეც უკვე იწვევს რაღაც გარკვეულ, ესე ვთქვათ, აჟიოტაჟს, ხო? ანუ განვითარება მაინც საჭირო არის გონივრულად და ანგარიშგაწევით იმ. მოსახლეობის შეიძლება ითქვას რიგ შემთხვევაში შიშებსა თუ რაღაც წუხილებს შორის. შენი აზრით რამდენად მნიშვნელოვანია ეტაპობრივად კომუნიკაციის თანხლებით აი ამ პროექტების მიტანა საზოგადოებასთან? არ არის რომ აი ვაკეთებთ და კარგი, არამედ ეს როგორ და რანაირად აისახება, იმიტომ რომ ეხლა უკვე, როდესაც მთელი ფსონი ოპოზიციამ დადო რაღაცა ყბადაღებული რუსეთის თემას და ეს მთლიანად ჩამოინგრა, ეს რაღაც ხუხულასავით ხო ეს ნარატივი და აღარ დარჩა თემა. ჩვენ სხვათა შორის ეს სხდომაზე იგი მნიშვნელოვანი იყო, რომ რუსეთი აღარ მოგვისმენია, როგორც იქნა დადგა ეს დღე, ხო, იმიტომ რომ ყველა მიხვდა, რომ ამას აზრი არ აქვს. და ნელ-ნელა დაიწყება სხვა თემებზე აპელირება. შენ როგორ შეაფასებდი აი ამ მნიშვნელობას, როგორ უნდა გაგრძელდეს მოსახლეობასთან კომუნიკაცია ამ მხრივ? პირველ რიგში არ მინდა ყურადღების მიღმა დამრჩეს ავარიულ შენობა ნაგებობებზე, როდესაც ისაუბრებ, ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტია და 17 მიმდინარე პროექტია ამ მიმართულებით, უკვე დასრულებულია რამდენიმე, ანუ კარგი პრეცედენტები და მაგალითები უკვე გვაქვს ამასთან დაკავშირებით და გვინდა რომ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ იცით რომ 100%-იანი თანხმობაა საჭირო იმისთვის, რომ პროექტი განხორციელდეს და კიდევ ერთხელ ინფორმაციის კუთხითაც მოუწოდებთ, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ ეს შესაძლებლობა. აქ ნამდვილად კითხვის ნიშნები შეიძლება თავის დროზე იყო, თავდაპირველად, როდესაც ახალი იყო ეს პროექტი, თუმცა უკვე ჩვენ კიდევ ერთხელ გვაქვს ამის კარგი მაგალითები და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ეს პროექტები გაგრძელდება, გაიზრდება მათი რიცხვი და ბევრ ჩანაცვლებულ, ასე ვთქვათ, შენობას ვიხილავთ. პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა უსაფრთხოებიდან გამომდინარეობს, არა მხოლოდ იერსახიდან, ვიცით, რომ არის შენობა ნაგებობები, სადაც ცხოვრება უკვე ფიზიკურად არის საფრთხის შემცველი და პირველ რიგში ამ ადამიანების სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვისთვის არის ეს მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ისეთ ძირითად მნიშვნელოვან პროექტს, რომელზეც იყო კი საკრებულოზეც საუბარი და ოპოზიციის მხრიდანაც ამ კუთხით გარკვეულწილად იყო კითხვა მცდელობაც, რომ თუ შეფასებული იყო რაღაც რისკის შემცველად ეს პროექტი. თბილისში, ბათუმში ვიცით, რომ დაგეგმილია ძალიან დიდი ინვესტიციის განხორციელება, 6 მილიარდზე მეტი დოლარის სახის ინვესტიცია და როგორც შეფასებები არის გაკეთებული უკვე, უპრეცედენტოდ დიდი და დიდი მოცულობის ინვესტიცია, რაც რა თქმა უნდა, ეს ციფრი არ არის ესე ცალკე აღებული ხომ, უბრალოდ ციფრი, ამას მოიტანს ეს ციფრი კიდევ ძალიან ბევრ სიკეთეს ქალაქისთვის და ქვეყნისთვის მთლიანად, შეიქმნება სამუშაო ადგილები, აი ინვესტიცია თავის მხრივ, რა თქმა უნდა, გულისხმობს ეკონომიკის ზრდას და განვითარებას და ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, დადებითი მუხტის მიმცემი იქნება, დარწმუნებული ვარ სამომავლოდ, რადგან ერთი სახის ინვესტიცია ყოველთვის მერე, რა თქმა უნდა, ჯაჭვური რეაქციით იწვევს კიდე დამატებით ინვესტიციებს და ვფიქრობ, ძალიან კარგი და სასიკეთო იქნება ორივე პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის. რაც შეეხება მოსახლეობასთან კომუნიკაციას, არ უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, კითხვები, მით უმეტეს, როდესაც ვხედავთ, რომ ოპოზიციის ნაწილი, ასე ვიტყოდი, მზად არის, რომ ყოველთვის გამონახოს რაღაცნაირად მიზეზი, რომ შეფუთოს ესა თუ ის პროექტი ნეგატიურად. ასეთ დროს, რა თქმა უნდა, არ უნდა დაუტოვოთ მათ ეს საშუალება და ყველა დეტალი, რომელიც შეიძლება აინტერესებდეს და მნიშვნელოვანი იყოს ჩვენი მოსახლეობისთვის, რა თქმა უნდა, უმჯობესი იქნება, რომ იყოს გამჭვირვალე, ამაზე არ დავტოვოთ ზედმეტი კითხვები, რომ რაღაც დამატებითი სპეკულაციის უბრალოდ საშუალება არ მივცეთ. სხვა შემთხვევაში და მეორე მხრივ კი მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ საფრთხის შემცველი არაფერი არ იქნება, ხელისუფლება მუშაობს აღნიშნულ პროექტზე, ხელშეკრულება გაფორმებულია და დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყნის სასიკეთო გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მათ შორის ვიცით, რომ მოგებიდანაც გარკვეულ პროცენტს მიიღებს ასევე ჩვენი ქვეყანა ამ პროექტების შემდეგ და ვფიქრობ, რომ ყველა მხარე, რომელიც იყო ჩართული ჩვენი მხრიდან მოლაპარაკებებში, სწორედ აი ეს, ასე ვთქვათ, მიზანი ქონდა, რომ რაც შეიძლება ქვეყნისთვის სასიკეთო შედეგის მომტანი ყოფილიყო. ამიტომ მე რაღაც ამ დამატებით რისკებს, რა თქმა უნდა,. ამ შემთხვევაში არ ველოდები, თუმცა მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ აქ სხვა ძალებს არ ქონდეთ იმის საშუალება, რაღაცა ზედმეტი სპეკულაციები მოვისმინოთ. ერთ-ერთი აქტიური იყო მამუკა ხაზარაძე, ვინც დაუპირისპირდა აი ამ პროექტს, ხო და აი ჩვენ კი ვიძახით ეკონომიკურ მაჩვენებლებზე, მაგრამ შიშები სხვა რამეს უკავშირდება, ხო, რომ აი მე ეს რას გამოიწვევს, ჩამოვა რაღაც სხვა ადამიანები და ასე შემდეგ და მამუკა ხაზარაძეს ბუნებრივია აწუხებს თავის ჩავარდნილი პროექტი, რის გამოც საერთოდ პოლიტიკაში მოვიდა და რამდენადაც ჩვენ ვიცნობთ, ხელშეკრულებები ყველა შემთხვევაში იყო კონფიდენციალური, მაშინაც და სხვაგან, საერთოდ ესეთი ხელშეკრულებები ყველგან ესე იდება, მაგრამ არაფერი არ არის იქ დიდად საიდუმლო ან ესე ვთქვათ დასამალი, ხო? ქართული მხარე მონაწილეობს ამ პროექტში, მაგრამ ის არ დებს ინვესტიციას, განსხვავებით იმ ვალდებულებისგან, რაც ანაკლიის პროექტში არსებობდა და უბრალოდ მამუკა ხაზარაძემ თავის მხარე არ შეასრულა, ეს აბსოლუტურად განსხვავებულია პროექტი, 33% არის, ხო, წილი ხელისუფლების და შესაბამისად შემდეგ მოგებიდანაც პირიქით მიიღებს, ანუ ჩვენ შევდივართ ჩვენი აი ამ სივრცით და მიწის გარკვეულწილად ნაკვეთით. დანარჩენი ყველაფერი აბსოლუტურად იდენტურია და ყველანაირი ეს ჩართულობა არსებობს. ანუ პრინციპულ დონეზე სრულიად განსხვავებული არის აი აქ ეს მიდგომა, მაგრამ ერთადერთი რაც არის, რომ ეს პროექტი ეხლა დაიწყო. და რაც მოხდა სხვა მეგაპროექტების შემთხვევაში, როდესაც სწორედ კონტრაქტი გახდა სპეკულაციის საგანი, გეგონება თითქოს ის მრავალასეულგვერდიანი დოკუმენტი ვინმეს წაკითხული ქონდა ან ქონდეს ვინმეს უნარი კიდე უამრავ მათგანს, ვინც ხშირად ესე პოპულისტურად უპირისპირდება ხოლმე, რომ გაიგოს იქ რა წერია, ხშირად ხდება ხოლმე დამახინჯებით ამის სპეკულირება. მე მაინც რა თქმა უნდა მიმაჩნია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში აქტიური კომუნიკაცია არის საჭირო და მნიშვნელოვანია, რომ აი ეს დაინტერესებულ ჯგუფებს მიეწოდოს და განემართოს ყველაფერი რაც ხდება. ხშირად ხდება ხოლმე ჯერ ემოციურ დონეზე შიშის კულტივირება და შემდეგ აქ უკვე დაზაფრულ ადამიანებზე მერე სხვადასხვა მანიპულაცია დამახინჯებული ინფორმაციით არასწორი აღქმების შექმნა და ვიდაინდან ეხლა ეს პროექტი უკვე პრაქტიკულად რახან თბილისის მიმდებარედ არის ჩვენც გვეხება და უკვე განსხვავებით ვთქვათ რომელიმე ჰესის პროექტისგან, ხო? ამიტომ შეიძლება ჩვენც ჩავერთოთ, მეტი ინფორმაცია გვქონდეს და შემდეგ უკვე მივაწოდოთ, ესე ვთქვათ, მოსახლეობას. და ამგვარად ეს რაღაცნაირად დაბალანსდეს. ანუ ზედმეტი აჟიოტაჟი ამ შემთხვევაში საჭირო არ არის. მშვიდ ვითარებაში. თან მაშინ, როდესაც რეალურად არ არის ბევრი ინფორმაცია და რეალური ინფორმაცია თუნდაც იმ კონფიდენციალურობიდან გამომდინარე, მაგალითად სოციალურ ქსელში შეიძლება იმდენი ინფორმაცია გავრცელდეს ძალიან სწრაფად და მალე, რომ მერე ხო რთულია ამ ყველაფერთან შეწინააღმდეგება და ყველაფერს ერთგვაროვანი პასუხი გასცე დროულად, სანამ ასე ვთქვათ უკვე არ ჩამოყალიბდება ეს მოსაზრება და აზრი. ხო, ჩვენ შეგვიძლია მოვიკითხოთ ეს რა ხდება, როგორ ხდება და დავეხმაროთ ამ პროცესს იმ მხრივ, რომ ეს უაზრო და ზედმეტი აჟიოტაჟი არ შეიქმნას და ჩვეულებრივ ვითარებაში გაგრძელდეს. ნუ როგორც მანამდე აღვნიშნე, როდესაც ვსაუბრობდი ვიწრო პარტიულ ინტერესებზე, სწორედ ამას ვგულისხმობდი, რომ როგორც წესი ის არ ეფუძნება ხოლმე ობიექტურ და რეალურ საფუძველს და რეალურ მიზეზებს, არამედ ისევ საკუთარი პირადი ინტერესებიდან გამომდინარეობს. ანუ პრიმიტიული პოპულიზმი. დიდი მადლობა ნინი სტუმრობისთვის, ჩვენ ალბათ კიდევ ბევრჯერ გვექნება ესე მიმოხილვის საშუალება მიმდინარე პროცესის. ჩვენ კი დღეს გემშვიდობებით და ეთერში დავბრუნდებით ხუთშაბათს.